开班了，班长了，老班长到了，看。Mogę salwę wytrolać metrę Star Wars Gen Frida i samec z tego się zdanerta. Mogę salwę wyt. Iguś! Koleli, ha! Koleli, ha, my pełar. Masz na koleli, chary? Gada, o! Oj, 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 kako i kako. Esa gdzie grę, bo rachtyba, a kwart, rwa, mutama się. Та амруидан эртертиарис мколале. Ну, амше ситуация ше иракле. Та унда гавекцет Джейсонс. На гавакетот манкана, манкана ро гавакетот амсатус кучирдеба батария ану аккумулятори да сацвави та гасагеби. Ан киде гавакетевт телефонс та даврекавт милицияше. Джейсонი მოვიდა. Ват, укацара, ват, укацара, мои цели. СП, пам, пу, Георгий, ага, зацес, чему карега был. Эхала, раз вакете, эхала, уцоба так их снис, ака, раз гараха дебара. Па-па-па-па. Ай, СП, пам. Jason Voorhees has returned, and he's killing my friends! We need you! Oh my god! Hey guys, როგორც ხედავთ, გამოვიძახეთ პოლიცია და გვაქვს 5 წუთი. იმისათვის რომ დავიმალოთ და Jason-მა არ გვიპოვოს. Და 5 წუთში მოვლენ პოლიციელები ან აი აქ, ამ ადგილას, ან კიდე აი ამ გზას რომ გაყვები პიმ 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 იქით ხარეს. ნახოთ, საით მოვლე. იგუშ. ჰა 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 ჰა, რა ხოთე წოთი დაკჭა ნავარდობის. კაი, გეცბა, ო. ხოთე წოთი შემერე ყველა გაგეპარება. კაი, გელო მო. ე კაკო. ასაგებია ყველა მე. მოდი ჩემთან. როგორც ხედავთ პერსონაჟი იღლება და უნდა შეჩერდეთ მე, ну, ცოტა შეივსანო, საი აქ წითელი რო ივსება. რუკის დაბლა. Ну, як შეიძლება და გავიქცევით ისე. აი, სპიპა. Да, აქ ყველაზე კარგი პერსონაჟი არის ერთი გოგო, ერთი გოგოა და ერთი კიდე ბიჭი. დანარჩენები, ну, ისეთ პონჩი რა. Ара იკუშ. Ига. Ану გოგო საწყავს. გოგო საწყავს ერთი კაი პერსონაჟი და ბიჭსაც. Па-па-па-па-па. Ну, ეს მე რომელიც მყავს, ეს სედაპონჩია, რა ვერ დარბი სტრაფად, მალე იღლება და გვიან ისვენებს. ასე რომ ძნელი პერსონაჟია, მაგრამ მიყვარს მე შეძნალა ეკო. აი, გეცემაო. აუ, ბიჭო. რა. აქ შეგვიძლია ხა მანქანა გავაკეთოთ, მანქანის გასაკეთებლად გჭირდება ბენზინი, აკუმულატორი და გასაღები, როგორც ხედავთ. ამიტომ შეგვიძლია უკვე. მოვძებნოთ, აქ აი აქ მოხვართ. რუკას აიღებთ აქედან და უკვე გააქვთ რუკა. ძალიან კარგი. ნუ მეტნაკლებად. ვაი, მე მოვიდა ირაკლი. შევიდა. შევეთით. ე. ეგარი. ო, აი ესენი არის ხაფანგები. წავიღებთ ხაფანგს. მაუსის მარცხენა ფლეკი დავაგდებთ. და ე. აი ესე პიმპა. დაგაბნი, აი კოშ. Tagabani, adzama, o! Ua, ach ty, bo został. Co ja gadał, że kanji, da? Ej! Ach ty, baj, kuś! Rwa goraka, ciemy, adzama. Siemodis. I kako! I kako! Sad, hari, kako! Ceren. Ja, ha, Jason. Wa. Was sag ich? Überwet. Au, bitte, akat khapangi, gab bitte, ga, hat da. Ich hab bagi mit da. Gei. Gei, wie? Zwo was gab ich dir? Oh. Lol. Deka. Lol. Schön.
დავიშენ, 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 ტარე. და ბიჭი შევძრეთ. იკა! სადა ბიჭო ერთანავა და იმენა ვერ მოკალი. აი ხე, ხო ხე, აი ხედავთ. ერთი სიტყვით არ აი აქ მოლენ პოლიციელები, ან აი აქ. ერთი წუთი დაგვჭა. ეს შემას დაიშენ, შემას დაგვგასეთ. წერერეცეცე. ეგარი, წავედით. ზარც უფრო მიუახლოვდებით უკეთეს. ეგაც ეგრე, ერთი მოკვდა. რამდენი კაცი მოკლა? უი, გოცრავად. ორი კაცი მოკალი, გოშ? ახალის გასაღები მაქვს, მაგრამ აზრი არ აქვს, იმიტომ მანქანა გაფუჭეულია. ასე რომ თქვათ, ძალიანაც არ გვადგება. ოპა, შევიდეთ აქ. სადავარდო, პატარები. აქვაბი არ გვაინტერესებს. აა, აქაც არის რუკა, არც რუკა, იმიტომ გვაქვს უკვე. აუ, მეც მინდა. ისე გუნდამ, რა შეიძლებაობას ვცხოვარ. რატო რა გინდა შე? სული გამიშო. სადა? რას გინდა სიცხლე გაგიშრო? აი, ყველა ფერი ამასაა, ბიჭო, რა. ექს უპრიზების ყუთია, იგი შეგვაგა. Did you grab the keys with you? Yeah. Was da ori tsami, megobreba, was da ori tsami da nakhotsat gachunda. Kako, kako, kako. Როგორ გამოგეპარე წეღა სახლიდან? აიქო, ლა, რა ძამაო. ეგენი, ეთყობა ყველა ერთად არიან მანდ, ხო? ბატაო, ბიჭო, ისე ვიარაღი მესროლადო. საიდან მოაქვს ამდენი ისინი, ბიჭო? მოვიდა პოლიციელები და აუ, ნახე, აი აქ თარიან, ძალიან კარგი. მე მგონი ესე, ხო? ხო, აი ესე უნდა წავიდეთ პირდაპირ. ვაი მე, ეხლა, ეხლა ვიცი რაკლისაც გააკეთებს. ტელეპორტს გააკეთებს გასასვლელში და გასასვლელში დახოცავს ყველას. ვიცნობა ამის ხრიკებს უკვე, იმიტომ ბევრჯერ გააკეთა ეგრე. და გზაში ასე შემეფეთო იცოდე რაკლი გირჩევნია რა. გაიგე, ვაიმე. სადახა? ცოტა, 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 ცოტა. იკაკო, იკაკო, იკაკო. დროზე დაიშენა, დიდი ხანი უნდა რა დასვენებას. რას გირჩევთ ყველა მიყიდეთ ეს თამაში? ძალიან, ძალიან მაგარი თამაში. ამ თამაშის ყიდვა შეგიძლიათ Steam-ზე. ღირს 37 ევრო ჩემთან. და თქვენთან როგორ იქნება, არ ვიცი. ამიტომ შედეთ Steam-ზე შეამოწმოთ, ვისაც გაინტერესებთ. I'm going to the car now with the gas. გავედით, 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 ხედავთ? დავრეკეთ პოლიციაში. Where's the car? Well, car keys. მოდი, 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 მოდი. See you later, fucker. Ready? Мале. Fuck you. Мале. გამეც. მაინე იკაკო, გიჟდები შენზე. მოდი აგ. მოდი აგ. მოდი შეგაბრძოლო მეთქე. მოდი ჩემთან. იკაკო. იკაკო, იკაკო, იკაკო. ვაიმე, რა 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 ბიჭო. აი კლე. აბა, აბა ჩუმა. იო. ვარჩა და პლატაო. რა ნუბი ვარ, ბიჭო. იცი რა დაბრუნდი? მეთქი ის ხმ კატანა ხმ მქონდა რა, ხმალი. მეთქი ხმლით დავაგდებ მეთქი და შევარ. ის დააგდებ, ბიჭო. ჩემი, ვაიმე რა ნუბი ვარ. აი არ გააკეთოთ ესეთი რამე, ან თამაში არასოდეს არ გააკეთოთ. არ ეღადაოთ ჯეისონს, თორეს სახეზე აკეთებს. აუ, რა გამიტყდათო, არა და გასული ვიყავი. აჰ, იკა, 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 იკა. არა, ერთი ორი გადაგრჩა, ხო? აა, ერთი გაიპარა, ერთი გადაგრჩა. ლოლ, ბიჭო, სამრადა სადო ვიყავიტო. აჰირო რა, იმენა მოკლავ რა. Oh shit, it's a hit body. აუ, ჩემი რა დაიმირე.
χαμάλι το δάμε και δεν τα σε όσο λίγα βήμε να γατάω βάει και νεμότα ρά η κουσρά να εγκάω η τάει σε τσκο σαν φίτο μας άρα τα γόσε βάει μα κάω καρό μου γραμικό και τε χόλα περιτώ όλοι τσι αγάμω ου ιτζα χέτς μαό ασυνία τσμάω εχλά μόκ τσιμ σάρκ εξπερίμας είσαι γάγε τσαχώ μάμι είσαι Now come on. Aha. You're a dick. Ah, Rukur, we're experience. I should have some of that. I love you. Yeah, but you're a big dick. Ერთი სიტყვა ჯიგრებო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო, და ლაიკეთ და კომენტარით გააზიარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Ciao, ciao. Nachbar this.